თირკმლის კენჭები ჩნდება, როდესაც შარდში გახსნილი მინერალები და მარილები კრისტალებად იკრიბება და ქმნის მყარ მასას. ამის გამომწვევი ძირითადი მიზეზები შეიძლება იყოს არასაკმარისი სითხის მიღება, თუ ორგანიზმი ვერ იღებს საკმარის წყალს, შარდი ხდება კონცენტრირებული, რაც ხელს უწყობს მინერალების კრისტალიზაციას. მაღალი ოდენობით მარილის, კალციუმის ოქსალატისა და შარდმჟავას შემცველი საკვების მიღება, მაგალითად ძალიან მარილიანი საკვები, სპინატი, შოკოლადი, თხილი და წითელი ხორცი. განსაკუთრებული სამედიცინო მდგომარეობები, ჰიპერპარათირეოზი, შარდსაწვეთის ინფექციები, ძიუთი და მეტაბოლური დაავადებები. გენის გავლენა, ოჯახში თირკმლის კენჭების ისტორია რისკს ზრდის. ცხოვრების სტილი და სიმსუქნე, არასწორი კვება და უმოძრაო ცხოვრების წესი. როგორ ავიცილოთ თავიდან თირკმლის კენჭების გაჩენა? დალიეთ ბევრი წყალი, დღეში მინიმუმ 2-3 ლიტრი წყლის მიღება ხელს უწყობს მინერალების სწორად დაშლას და შარდთან ერთად გამოდევნას. სწორად იკვებეთ, შეამცირეთ მარილის, ცხოველური ცილების, ოქსალატის შემცველი პროდუქტების, სპინატი, ჭარხალი, ჩირი მიღება. მოიხმარეთ ლიმონის წვენი, ლიმონის მჟავა ხელს უშლის კენჭების წარმოქმნას. ფიზიკური აქტივობა, რეგულარული ვარჯიში აუმჯობესებს მეტაბოლიზმს და ხელს უწყობს ორგანიზმის ბალანსს. აკონტროლეთ წონა, ჯანსაღი წონა ამცირებს რისკებს. შეამცირეთ გაზიანი სასმელები და ენერგეტიკული სასმელები, ისინი შეიცავს ფოსფატებს, რომლებიც ხელს უწყობენ კენჭების ჩამოყალიბებას. თუ უკვე გაწუხებთ თირკმლის კენჭები, უმჯობესია ექიმთან კონსულტაცია გაიაროთ, რათა ინდივიდუალური რეკომენდაციები მიიღოთ. მტრედი.com, ქართული სოციალური ქსელი.